გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება დღეიდან თბილისში რესტორნების ღია სივრცეები გაიხსნა, თუმცა მოქმედებს ახალი რეგულაციები კვების ობიექტებისთვის მუშაობა შაბათ-კვირას კვლავ შეზღუდული რჩება უცხოთა შორის. Სპლომის დასრულების შემდეგ კი საკითხს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი გამოეხმა ორანათია თურნავა, იმედი გამოთქვა, რომ ეს გახსნა პოზიტიურად ჩაივლის და ეპიდ ვითარებას არ გააუარესებს. ამასთან ეკონომიკის მინისტრის განცხადებით რესტორნებისთვის შესაძლოა სტაფის ტესტირება სავალდებულო გახდეს, მისი თქმით ამ და სხვა საკითხებზე იმშელებს ის რესტორნების წარმომადგენელთან შეხვედრაზე, რომელიც მიმდინარე კვირაშია დაგეგმილი. Საუბარი არის განახლებულ პროტოკოლებზე და განახლებულ წესებზე, რაზეც შევჯერდებით სარესტორნო ინდუსტრიასთან და რაც შეამზადებს რესტორნებს და კაფეებს იმისთვის, რომ უკვე შემდგომ ეტაპზე იმედია შევძლებთ ამას უახლოეს მომავალში, რომ გავხსნათ უკვე და ვიფიქროთ შიდა სივრცეების გახსნაზე. რა თქმა უნდა, ამას დაჭირდება თავისი მოსამზადებელი პერიოდი. ამ პირაში მე პირადად ვაპირებ, რომ უმასპინძლო რესტორნების გაერთიანებებს და ასევე შრომის ინსპექციას აქტიურად ჩაერთვება ამ შეხვედრებში და ასევე ბიზნეს ომბუდსმენი და ვიმსჯელებთ უკვე თუ რამდენად ვართ მზად შიდა სივრცეებზე, რომ ვისაუბროთ და საბჭოს წარუდგინოთ ერთობლივი ასე ვთქვათ წინადადებები. გარდა ამისა უკვე გვექნება საშუალება ვისაუბროთ აი ამ ღია სივრცეების გახსნის პირველ ეტაპზე. Germanește legalura da să cumbe bismiz nit registrația dreidan în treba germanii șromis bazar de sacatos mocala caps droie biti legaluri da să cumbe basami tu ce este debat sezonul samușeb germanești pirul aprilie dan da în treba răcie treba registrații suadep și sunt terit în zgan malu bășcar zel debat da să cumbe basopis meur noi bi sector și sezonul samușeb obzeșe să zlebeli samușeb mazie beli pirul registrația specialul sa registrație portal ze orke board go gize gadis sezonul samușeb obzeșe da să cumbe bism surul unde acum ofile de zram de nimeni motconat macioris Germania și Gang Zaure Bamde s-a amintit adre perioada ce arunda i-a fost în copii Schengen și Sivceș. Companiile de asa cum e multă să amușa o saate vise a grit scoamă uțe, od pirul lui Martina, n-a halis și romis codex și s-a put zol de sacar tău și mocmet pe la dam sa cum e bă să anam șonle bis mie ce s-a le buri să amușa o saate vise susti a grit scoamă uțe, a hali birocrate ului balde bule bise sa cum e sa cam de blumat în zi documente cu gamă cu gamă de geam tău bis dat și te și romis ministris. E că te identic care a zis brzane bit gani s-a zgura tabeli scrili s-a dat companie bis de asa cum e bule bis mie ce s-a le buri să amușa o saate vise de mati gat te nebi un dar grit scoamă angari și facture bise se bis balde bule bă dam sa cum e bleps. Qualtu ura dekneba tanats kompaniyebma amsiebis arkivi 1 tsilis vadit unda sheinakhon. Vakis parkis mimdebare territoriaze investorma kompaniya Tiflis Development masastumro Budapeshtis mshenebloblobistvis samzadebeli samushoebi daiqo samushoebis tsarmoebis protsesshi adgelze mividne Tbilisi meris zedamkhvedelobis samsakhrits tsarmadgenlebi romlemats Goga Zakhaidzes ganomartes rom samushoebis tsarmoebis upleba arakt Goga Zakhaidzes shemugirdteba ramdenime tsamshi pirdapir etershi ikamde Irakli Khmalaldzes Tbilisi vitsemers mousminot romlemats am temastan dakavshirebit ganmarteba ramdenime tsutis tsin gaageta Chiarul interesului ține a privanței de bară, au zis ceva, dar am spus, ce nu este reația lui Arda Ușoat. Vacă spre acest astfel de bară, șendeba, trebuie să am să hați dani și nu mi-aș hodra, mocțan de bani. Compania este anul mat genelida, ki de vârtul și veți mă la parcă eu, smagi de stan, ca dau cu tot, s-a fi trebuit ogur, ce am smati moludini, are serialul basat stenile, mat conia troa, ați fi gauat, să ne gândim și argauat, da? Tot dres, rasați neucură de dilit, e hoistrom, Konda companie Smoldinu, Shevidoda, Daitsrebda, Daamtaurebda, Sastumnas, Mshenedlobas, da. Kidev ertkhel vambob, da vadastureb, ro eseti ragats ar mokhteba, mitumetes tvitnebura, sajaro interesebis tsinaamdeb. Da jobia ro kompaniam gadakhedos tavis mokhmedebebs, shekhedos im realoba sad imqopeba da miigos is tsinadadebebi, romlasats munitsipaliteti tavazobs. Investorii companiei Saruman Genli Goga Zakhaidze guirteba pirdapir etershi patno Goga mogisalmebit madloba chartistvis pirvel rikshi aruts gesmoda tu ara vicemeris komentari ra molodinebi aks investors ra sheizleba ase vtkat ipos tkveni molodini da ra ganqobit midihart molaparakebis magidastan meriastan khar tu ara mzat miigot mati shetavazebebi da tsinadebebi pirvelich madloba kidev ertkhel chartistvis ra chekheba Patoni Khmaladis განცხადებას, ჩვენ რაღაც დენები, ჩვენ არ ვართ ასდენები, ჩვენ გვაქვს
სასამართლო გადაწყვეტილება ჩვენ ნებართვა მივიღეთ 2013 წელს და დღემდე არ იყო დავა იმაზე რომ ჩვენ გვეკუთვნოდა თუ არა. ბატონო გოგა, ნებართვასთან დაკავშირებით 2013 წელს ჩვენ მიღებული გაქვთ სპეცნებართვა, ის ეს სპეცნებართვა აღადგინა სასამართლომ, თუმცა არ გაქვთ მშენებლობის ნებართვა. ეს არის მერის განმარტება. ანუ მერიამ თუ მშენებლობის ნებართვა არ მოგცა, თუ ვერ გააგრძელებთ. მე გეტყვი. ბოდიშ გიხდით რა. ბოდიშ გიხდით რა. ძალიან მარტივია ყველაფერი. 2013 წელს ჩვენ ვიყიდეთ მიწის ნაკვეთი მასზე არსებული შენობა ნაგებობით რომელზეც იყო გაცემული მშენებლობის ნებართვა, რომ რესტორანი გადაკეთებული იყო სასტუმროდ. ჩვენ არ გვიყიდია ცარიელი მიწა, ჩვენ არ გვიყიდია მერიისგან 6 თვისი გამო. მაგრამ ეს იყო სპეცნებართვა, ხო? ჩვენ ვიყიდეთ 70-წლიანი ისტორიის, ნახეთ როგორი რაღაცა სპეცნებართვა, ეს ჟღერს. რაღაც თითქოს რაღაც არის იქ. მაგრამ სპეციალური ნებართვა იყო გაცემული მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ არსებული რესტორნის მაგივრად ი ჩვენთვის მოეცათ ნებართვა რომ აგვეშენებინა სასტუმრო. ანუ ერთი ფუნქცია, ერთი შენობა ნაგებობა გადაკეთებული იყო მეორეში. ვინაიდან ჩვენმა კომპანიამ გადაწყვიტა რომ ის შენობა ნაგებობა რომელიც იყო ძველი და იყო ავარიული, გაგვიკეთებინა დემონტაჟი და გაგვეშენებინა სასტუმრო, მაგიტო გამოვიდა მაგაზე სპეცნებართვიანი, რაც ჩვენ ვიყიდეთ ეს ტერიტორია, თორემ ეს რო ყოფილიყო სასტუმრო, ეს რო ყოფილიყო შიგნი ჩვენ რო არ დაგვენგრია და რო გადაგვეკეთებინა სასტუმროთ ვინას გვეტყოდა? ჩვენ უბრალოდ შენობა იმდრო ავარიული იყო დავშალეთ და მის ადგილას ვაშენებდით ახალს. ბატონო გოგა, აი რატომ დავშალა ეხლაც იქ? რატომ მინდა რომ დავაძუსტოთ? ანუ თქვენ რა პოზიციით მიდიხართ მოლაპარაკების მაგიდასთან? კი ბატონო, თქვენი ცხადია თქვენი გადასაწყვეტი და არჩევანია ამ შემთხვევაში ინვესტორის? ჩვენ ყოველთვის ვემხრობით მოლაპარაკებებს. ხო, ანუ დათანხმდება თუ არა ადგილ მონაცვლეობას, მაგრამ ანუ შენებლობის ნებართვა გააქვთ თუ მერიამ უნდა მოგცეთ რომ იქ შენებლობა დაიწყოთ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. ძალიან რა პოზიცია გაქვთ რა. ძალიან მარტივად გითხავთ რა. დღეს საქართველოს კანონმდებლობა გვაძლევს იმის უფლებას, რომ მართვის მოწმობა ჯიბეში არ გვედოს, უბრალოდ ელექტრონულად არსებობდეს. ესევე ჩვენი ნებართვა. ჩვენ ნებართვა აღვიდგინა უზენაესმა სასამართლომ, რომელიც ელექტრონულად გაცემულია, ფიზიკურად ჩვენ ეს არ გვაქვს აღებული. იმიტომ რომ არ გაძლევთ მერი. ფიზიკურად აღვიდეს ეს ქაღალდი, ხელში არ გვაქვს, თორე ელექტრონულად გაცემულია. მისი არ გაცემა არის სისხლის სამართლის დანაშაული აღსრულების დავალება არის, არ შესრულება არის. ანუ სასამართლომ დაავალა და არახსრულებას ნიშნავს. და მე მინდა მიუბრუნდე კიდე 2013 წელს, იმიტომ რომ დღეს ყველა მაგას მეუბნება და იყიჟინებს. ჩვენ არანაირი სპეცნებართვა არ აგვიფია. იდგა იქ რესტორანი, რესტორნის მაგივრად ჩვენ ავიღეთ, ჩვენ არა, ჩვენ ამდე ვინციც იყო ეს ტერიტორია, ჩვენ მივიღეთ მშენებლობის ნებართვიანი მიწა ვიყიდე, უბრალოდ თემა იყო რა, ნახე, წარმოიდგინეთ. იდგა ძველი შენობა, რომელიც იყო დამწვარი და მის მაგივრად გაცეს ნებართვა, რომ რესტორნის მაგივრად აშენებულიყო სასტუმრო. ჩვენ რო რეკონსტრუქციაზე წავსულიყავით, ეს ამბავი ვერ იქნებოდა. იქ რო დღემდე მდგარი იყო ის დამწვარი რესტორანი, რას იზავდნენ. რეალურად დგას, ხო, ვთქვათ იქ შენობა, რომელიც 70 წელი იდგა. დღეს მოვიდნენ ბევრი ჟურნალისტები, ნახეს თუ რომ მოსასვლელი გზა დამოუკიდებლად ჰქონია. ანუ ის რაც მერია გვედავება, ეს არის რა, როგორ გითხრათ, აბა ეს მაშინ 6 წელი რაზე ვიდავით, მაშინ რას რა მოვიგეთ ჩვენ? მოვიგეთ რა, რომ მერიას სასამართლომ დაავალა, რომ ის რაც გაგვიუქმდა აღადგინოს. ეს რას ნიშნავს, რომ მე თუ ჩამომართვა, ისევ გადავალ მართვის მოწმობაზე რა. ის რომ მე ჩამომართვა საავადმყოფო პოლიციამ პირობით მიძახი მართვის მოწმობა, სასამართლომ დაადგინა არ მიქირო. ბატონო გოგა, ხო, აქ მოგებული მხარეები ქართული ალბათ არცერთი მოგებული მექნება თუ არ მექნება, ნახეთ რა შეიძლება. მე საბუთი მართვის მოწმობა პლასმასი ჯიბეში მიდევს თუ არ მიდევს, მე შემინა გადავაადგილდე, ხო, და უკვე მე აღდგენილი რა ხარ მაქ იქ ელექტრონული ბაზაში არის. ბატონო გოგა, დღეს 3 საათზე გაქვთ შეხვედრა. მნიშვნელოვანი იქნება ალბათ ამ შეხვედრაზე თქვათ რა, რა ტიპის დიალოგი და საუბარი იქნება, მაგრამ მე მინდა გითხოთ, მათ შორის თქვენც რამდენიმე წლის წინ გააჟღერეთ, რომ რესტორნის აშენებაზე იყავით თანახმა, შეთავაზება გააკეთეთ მერიის მისამართ და მერიაც ამბობს, რომ ორი ოფცია იყო, ერთი იყო თქვათ ადგილ მონაცვლეობა, მეორე ოფცია იყო, რომ რესტორანი გააკეთებინათ. ანუ დღეს აი როგორ არის ამ ასე თქვათ სტატუსი? მზად ხართ რესტორანი რომ ააშენოთ და სასტუმროზე გადაიფიქროთ? საქმე იცით რა შეარო, ჩვენ რესტორანზე მათთან კონკრეტულად აღგულდაპარაკია რა.
იყო საუბრები, რომ მათი მხრიდან თქვა, იყოს რესტორანი, ან იყოს თქვა სხვა რაღაც ფუნქციები რა. არაფერი არ ყოფილა დეტალურად, არაფერი არ ყოფილა კონკრეტულად, არ ყოფილა მაგათგან, რომ მოდი აი ეს გააკეთე და ჩვენ ამაში მხარდაჭერთ და ნებართვას მოგცემთ და ეს კარგი იქნება ქალაქისთვის. გააკეთებთ, რომ იყოს მხარდაჭერა ან თქვა რესტორანზე. ან გააკეთეთ ფიტნესი თქვა, ან გააკეთეთ თქვა თუნდაც რა თქვა სკოლა გააკეთე მან და ნაშენი საბავშვო ბაღი. პირობითად გიორგი, რადგან კონკრეტული არაფერი არ ყოფილა რა, ჩვენი შეხვედრები დღემდე იყო შეხვედრებისთვის. თავაზობდნენ გარკვეულ მიწის ნაკვეთებს კიდე გეუბნებით ისეთ ადგილებში, რომლებიც ადამიანი არ იყიდის მაგას. ხო, ეგ თქვენი უფლება იყო რა რაგიო. კი ბატონო. არა თუ 5 მილიონად რა. მიხვდით, ანუ ჩვენ არ ვართ ჩაჟინებულები, რომ თქვა მაინც და მაინც რაღაც. ჩვენ ვიძახით, რომ მოგვეცი 6 მილიონი დოლარის თუ 5 მილიონი 700-ის საპიტონე. ვთქვათ, რაც არის 20 მილიონი ლარი, 20 მილიონი ლარის ღირებულების ხონება მოგვეცით, რომელიც ჩვენც მისაღები იქნება, ან მოგვეცით 20 მილიონი ლარი. კი ბატონო. ან აგვაშენებინა ის, რომ ჩვენ ხო არ მიგვიტაცია, მივედი პატრონი. კი ბატონო, ბატონო გოგა, მადლობა ჩართვისთვის, სამწუხარო. კი ბატონო, მეტი დრო არ არის, მაგრამ ჩვენ ცხადია, რომ მაყურებელს გავუახლებთ ინფორმაციას, როცა შედგება შეხვედრა 15 წელს. არაზრდებს საშუალებას, არაზრდებს საშუალებას, რომ დაგჩაგდონ. დიდი მადლობა. მადლობა ჩართვისთვის. გოგა ზაქაიძე იყო ჩვენი სტუმარი, ვემშვიდობებით მას, წარმატებები მოლაპარაკებ ეს პროცესში. მერიესთან რომ ეს 15 საათზე გამართება. კიდევ ერთი ინფორმაცია 10-დან 10-მა რამდენი 10-დან რამდენი ხული შეაფასებდით საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობას. ამ კითხვით BMG პატრიკ ფრანცერს შვეიცარიის ელს მიმართა საქართველოს. მისი თქმით, დღეს ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალი 10-დან 6 ხულით ფასდება, თუმცა რაც შეეხება კითხვას თუ რამდენად მიმზიდველია საქართველოს შვეიცარიელი ინვესტორებისთვის, ელჩი ამბობს, რომ საქართველოს ძირითადად კონკურენციას უწევს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, მაგალითად უკრაინას და მოლდოვას. იქიდან გამომდინარე დინარე რომ სამხმარებლო ბაზარი პატარა, საქართველოს უფრო მეტად მიმზიდველია სტრატეგიული ინვესტორებისთვის, აცხადებს შვეიცარიის ელჩი, რომელმაც BMG-ს და გამელე ბლოხის საქართველოს შემოყვანაზეც ისაუბრა. ეს შესანიშნავი პროექტია, რომელიც შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს კახეთში. მას შემოაქვს თხილის მოყვანის ახალი კრეატიული ტექნოლოგიები. კერძოდ, ნარგავის ფესვი ღრმად ჩადის მიწაში და ღერო უფრო დიდია. ეს კი გაზრდის ხარისხს და მოსავლიანობის მოცულობას. ამავე დროს შეამცირებს მორწყვის საჭიროებებს. ამ პროექტის განხორციელება დაწყებულია. ეს, როგორც სხვა შვეიცარიული ინვესტიციები, გრძელვადიანი პროექტია, რომელიც სარგებლის მომტანი იქნება მთელი რეგიონისთვის. თქვენი აზრით, რამდენად მიმზიდველია შვეიცარიელი ინვესტორებისთვის საქართველო? საქართველოს ძირითადად კონკურენციას უწევს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, მაგალითად უკრაინას და მოლდოვას. იქიდან გამომდინარე, რომ სამომხმარებლო ბაზარი პატარა, საქართველოს უფრო მეტად მიმზიდველია სტრატეგიული ინვესტორებისთვის, რომლებიც გრძელვადიანად არიან ორიენტირებულები და საქართველოს ხედავენ როგორც ჰაბს უფრო ფართო რეგიონში. გეოსტრატეგიული მდებარეობა, კარგად განვითარებული ქსელი, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები და ევროპისკენ ორიენტირებული მთავრობა საქართველოს ნათელი აქტივებია. ამჟამინდელი შიდა პოლიტიკური დაძაბულობა რუსეთთან არა პროგნოზირებადი კავშირები და რეგიონში არასტაბილურობა უარყოფით მხარეებში გადის. ყოველთვის უფრო იოლია დაიწყო ბიზნესი, ვიდრე მართოის წარმატებით გრძელვადიანად. 10-დან რამდენი ხულით შეაფასებდით საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობას? Maximum is 10. 6 ხულას მივანიჭებთ. საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინგელი დღის ამბები 14 საათზე, ჩვენ 17 საათს და 35 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით.